პოლიტიკაში ბოგანო რესპუბლიკურმა პარტიამ, რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მუდმივად დიდ პოლიტიკურ ძალას პოსტის ვაგონივით მიბმული და უპრინციპობის უბადლო თვისებით გამოირჩევა, მორიგი სიბრიყვე გაავცელა. ნაცხექტის ერთ-ერთ ტელეარხზე ხუთკაციანი პარტიის თავჯდომარემ სააკაშვილის ღალატის პოლიტიკური კონგლომერატის სიტ 2020 წელს პარლამენტში მოხვედრილმა ხათუნა სამნაძემ თქვა რომ თურმე 2014 წლის მაისში, როდესაც მისი პარტია ქართული ოცნების კოალიციაში იყო, ბიძინა ივანიშვილმა თინა ხიდაშელსა და ლევან ბერძენიშულს წვავე ანტირუსული გამოსლების გამო თურმე პუტინს ბოდიში შეუთვალა. ეს აბსურდული განცხადება კიდევ უფრო განავრცეს ზმებმა ბერძენიშულებმა და აღნიშნეს ურმე ქართული ოცნების დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი რესპექტს თავაზობდა აფხაზეთის გაცვლას ნატოში გაწევრიანებაზე. პარადოქსია, მაგრამ ფაქტია, პარტიის ყოფილი მ ლიდერმა, სამოქალაქო სექტორში გადასულმა თინა ხიდაშელმა უარყო სამნიძის ეს განცხდება და აღნიშნა: "არ ვიცი ხათუნა რას გულისხმობდა. ასეთი საუბარი ნამდვილად არ მახსოვს. არც ტონი შემიცვლია და არც დამოკიდებულება რუსეთის მიმართ და მე მინისტრადაც დავინიშნე და კიდევ უფრო მეტი ტრიბუნიდან მომეცას საშუალება იგივე საუბრის. არ ვიცი ვინ ვის რაზე უხティდა ბოდიშს, თუკი ასეთი რამ საერთოდ ხდებოდა, მაგრამ ხაზგასმით ვამბობ, ჩემთვის ან ჩემი თანდასწრებით არც ივანიშვილს და არც ვინმე სხვას არასოდეს პუტინთან დაკავშირებით არაფერი მსგავსი არ უთქვამს. საყოველთაოდ ცნობილია რომ თავის დროზე ქართული ოცნების კოალიციიდან გაძევებულ რესპუბლიკელებს ახაშიაძეთ ბოროტი დეзинფორმაციის ფქווה, უსიც ხლო პოლიტიკური ფლუგერობა, ქართwelt მოძლეობა, ჩვენ საამაყო ტრადიციებთან, წინაპრებთან, ეკლესიასთან უსუსური ბრzolა და ამით ვითომ ქულების დაწერა საზოგადოებაში რაც ირიქით ხდება ყოველთვის და მათი პოლიტიკური მდგომარეობა წლებია გამოუსვლელ კომაშია. კოლექტიური ნოდარ მელაძეების გვსაცთ მუდმივი შარხვეტიული ჭორაობით დაკავებული მარკინალთა ეს ჯგუფი ვერაცნობიერებს, რომ ქართული ოცნება ის პოლიტიკური გუნდია, ვინც რუსეთთან მიმართებაში საქართველოს ყველაზე დიდი ზარმატება ავტორიტეტულ საერთაშორისო სასამართლოებში მოუტანა. სტრასბურგის და ჰააგის სასამართლოების გადაწყვეტილებებით ქართული ოცნების ხელისუფლების დამსახურება მართლმსაჯულება პარტიამ ნაც რეჟიმის მიერ გაფუჭებული საქმეები ამოკაჩა ორივე სასამართლოში და ჩვენი სახელმწიფო სვის დაადებით ვერდიქტებს მიაღწია ხათუნა სამნიძე და მისი კოლეგები ცდილობენ მომდევნო მოწევის პარლამენტისტვის გარკვეული პოლიტიკური დივიდენდების მიღებას მაგრამ წარე ფიასკოს იგემებენ პოლიტიკური ბალასტი ჩამოშლილ ნაციონალურ მოძრაობასაც ნამდვილად არის საჭიროება. რესპუბლიკურ ეგრეთწოდებულ პარტიასთან დაკავშირებით საზოგადოებაში არსებობს აზრი, რომ მას ზოგადად აქვს ნულოვანი ხარდაჭერა, რადგან არასოდეს გამოდიოდა ქართული საზოგადოების ინტერესებიდან და არასოდეს აღიარებდა ქართულ ღირებულებებს. აკაკი წერეთლის ღამურას ემსგავსებიან ყოველდღიურ რეჟიმში კრებსიტი აუტსაიდერი სამნიძეების შესაძლოა დავით უსუფაშვილივით ეცადონ სერტიფიცირებული თაღლითების მამოკა ხაზარადისა და ბアドრი ჯაფარიძის ლელოსთან მიტმასნას და პოლიტიკური წყლის схванаيرات ناقواس ფнахავთ მათ ტრაგიკომიკურ წარუმატებელქმედებებს ბლოგის ბოლოსკი შეგახსენებთ იმას რაც წლების წინ რესპუბლიკების ყოფილი მალიდერმა ვითომ პატრიოტმა დავით უფაშშულმა უსਿਰცხულოდ აკადრა ჩვენს საზოგადოებას მე ჩემი შვილები ამ ქვეყნის დასაცავად არ გამიზდიაო ჩვენ ჩვენ შვილებს არ ვეუბნებით რომ თქვენ ჩემო შვილო ან დაвтоეს აღში ახლა რომ შენ დაიბადე და გაგაჩინენ იმისთვის რომ სამშობლოს გმირულად უნდა შეეწირო მე ამას არ ვეუბნები შვილებს